აი, ბაბა, წყალი ხო არა არა ლიქანი გააძე. გინდა ლიკანი? აი ჭიქას რომ ამიტანე. ჭიქაში წყალია. ჯერ წყალს დავლე უცბად. მიდი და მე ლიკანი ჩავარს ხო. ძალიან ნუ დალე, სულ ეს არის დარჩენილი. აი მე ცოტა მერე გამოგართ. დალიე, დალიე დაგის. წყალი უფრო მომეწონა მართლა. დალიე ბევრი სითხე უნდა სვავ, აგერ იმას კენჭის გავლა ქონდა რო არ დალიე ბევრი სითხე. ნებისმიერ სითხეს სვიო, ესე გითხრე? წყალი. ნებისმიერი არა, ნავთი არა. რა მართალი კაცი ვარ. ნუ მართალი კაცი მიყვარს. მართალი კი არა, ღორმუცელა ხარ, ერთი ბოთლი ლიკანი დალიე. ისე რომ სხვას არ შესთავაზ. რატო ვარ ღორმუცელა? შედამპალო შენ. მე რატო ვარ დამპალი? მე გიყიდე ეგ ლიკანი. მართალია მეორე მხრივ. ესე ხარ რო ავაგდო, იქ გაჩერდება რამე რო იყოს ოთო. სად? ოთო. აი ესე რო ავაგდო, იმაზე შევაგდებ როგორ სად ოთო? იყო? აბა მიდი. მე მგონია. ო. რა მაგარი გასართობი მოვიფიქრე. რა? ოღონდ ძიმე არაფერი ააგდო. აგურია. ბოთლებს ყრის ჭერში. ბოთლე არა, ლიკანს სვამს და ბოთლებს აწყობს ჭერში.